ეს გავხარავთ თამაში, ნუ ისედაც შენი ვარცხნილობით მოგეკვა იფურის დაჯინა ხო ნამდვილი. რამდენი წელს ხარ? მე ვარ 21. აა, გეტყობა. რამდენი მეტყობა? ანუ 18. ვაიმე. ჩემი რეტრო სტილის კაბაშვება, იდეაში რეტრო უნდა ყოფილიყო და ამ დროს გამომდგა. ძალიან გიხდება მას. მაგრამ ბავშვის რა. არა, რატო გიხდება, კარგია. მადლობა, რა ვიცი. ალბათი კაბაგაცია. მადლობა, მადლობა. აგვეცანი, აბა, თოჯინა. გუგლა. როგორ? კეთი დოლ. კეთი დოლიბერიძე. კეთი დოლიბერიძე. ქეშასკენ ვარ. წავედი? დიახ, წავედი. წავედი. უნდა წახვიდე. მართლა როგორ გავს ფაიფურს დაჟინას და იმის კაფისფერი თვალები რო ქონდა. ეი! გამარჯობა. გამარჯობა. სახელი? ქეთი ბერიძე, 21 წლის, თბილისიდან. მე მომწონს ძალიან უკვე გარეგნულად არა. როგორ ჩემო რუსკამ თქო ფაიფურის დაჟინა ყავს სცენაზე. რა შეგვისრულებ? ფენი ლენოქსის ვაის. ო, ძალიან მომწონხარ, ეხლა როგორც ვიყურებ და არ ვიცი, მე ვნახოთ. კაი, დაიწყე ქეთ. თხოვთ. I'm in a chance, do I have to try sell you? Sorry for the faint sound of Zohashen Paipuri Sojina. I tell myself too many times why don't you ever learn to keep your big mouth shut. This is what they're representing, and this is what it means.